დავუწერ ამანაც გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა ჯერდა ბომბა ჰიროშიმას მერე კიდე ნაგასაკი Gang members, how the fuck is your nigga man? Welcome to me back at another goddamn video, man. Hello, gang members, man. Look, man. Without wasting time, today we're gonna be smooth with it. We're gonna start with Nick Green and Ras Green Lampioni, and then we're gonna check out ZA and Shelly Ninja World. A lot of y'all been leaving this last one in the comments, but this first two song was given to me by a homeboy called Caso Casios. That's the subscriber of the day, man. If you guys want to be a subscriber of the day, go on Instagram, Facebook, everywhere. Tell me some songs to check out. Make sure you're following me. Make sure you like, subscribe, and all of that stuff. You know what I'm saying? And you can be like Caso in the next video. You know what I'm saying? So you guys go check out Caso. Go follow his page. Shout out to you. Thank you for the songs. Subscribe if you're new, though. Don't play with me. Please subscribe. Even if you've been here for a minute and you're not subscribed, please subscribe. I'll tell you. Nick Green, Ras Green. მოგება მე არ მინდა წაკება არ შემიძლია გულწრფელ საქვერნა ხავერა გული გაქვს და ვინუშენში ხარმა ფენში ხარმა მყრავ სახეში არ შეხედო მამ შეხედო მამ რუსას მეში შანგო და წინი არ ემამ რამღა მაინც მოვახო და მაინც აშენემა აშენემა მოქმედე როცა სინათლე და სიყვარული გამოძრავებს ქარიშხალში იალკნები დაუშვი გაუღიმეცას წამოიცხენა დურ ფალკონები შეკრიბე და წყალზე გაუშვი გაუშვი I know they hating on the low cause they wishing that it was me. They can't be too damaged. You see, I do this shit for me and my family. I say I get my money and I stack it up until it's touching the fucking ceiling. You know how we rolling. I don't know what the fuck I was saying. Hey, that was hard. That was the beat, the vibe, the flow. They definitely like, oh, this is 2017 too. Damn, this nigga Caso taking me back to the old school. I like it. I like it. 10 out of 10 to that song. That was fire. I like that. But now let's see Ninja War. This one that you guys have been telling me to check out. ZA. ZA and Shelly. Okay. ჩიტა ნიძა და მან გამიჩიტა კატანა აჩი მეიქე გაჩიტა და კაკანა ნიძა მეუბნებაი წოდე ხალს გამოგჭრი ამაღამ და არიცის მაგ ბოზმა ძაღლივით რო სადმე დავმარხავთან გამოუშვა შეგიდი მანახი წელი ამზადა და ეგონა რო დამბრიდავდა მე ვიღაცა რამზადა ის ტიპი ისე მოკალი თვალი ბერც კი მოკარი და ამ დროს შეიკრიბა ნიძები საძმოთ არკალი და გავიგე რომ თავარმა სენსეი მე გამომიწვია აი ამ დროს ჩემი კატანის გაჩიტვა მომიწია შუა ღამის მელეთიდან თავარი ნიძა გაეძრა იცნო მკდარი შეგირდი და იცნო მაგრად რო დაინძრა გავუჩითე კატანა მან ბოზი გააკატავა თავის თავში და ამბობდა რო ყველაფერი დამთავრდა თან არიცის მაგ ბოზმა რო ხალს გამოჭრის კატანა და რო გაიგო ერთი ათზე ტრაკში გააკანკალა გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა და ისეთები დამართე რო ღმერთსაც გააკანკალა ნიძებო
რამე პრობლემაა მოდი ჩემთან ამაღამ და თქვენს გვამს სახლის უკან მარტო დამარხა მოდის მიძა ჰეითერი მოწაკლავა ჩემთან მაგრამ მე ვარ შეიხი და ყლე ვერ წამჭამოს მე მან პირიქითა შეუსრულდეს ეს ეს შინოდეს ეგმას ამას killing killing haters and motherfucker haters გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა ნინძები საძმო დარჩა ჩემი დისი სამარად რიჩი და მფას აკურებს მე გავიტანა ამაღამ და ჰეითერებს აკურაში კიდევ უწერ ამანაც გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა ჯერდა ბომბა ჰიროშიმას მერე კიდე ნაგასაკს მე არ ვარ მოჯაჰედი მე ვარ შენი სატანა და შენ უთავ მხედარი ხარ მიწო შენი გატანა შენ მოიცავ ხელოვნებას ნინძისან და შინობის მე ვარ შენი საბოტაჟი მთელი კაცო ბრიობის ჩემთან ჩუმი ჩანაფიქრი არ გეკონოს იოლი გადაგატარებ კატანას და მოგცემ ფორმას იოგის ბიჩემ killing down I'm a killing him on ze მე ვარ ჰოკუსაი და მიწოს ხატვა ტილოზე ხატავ შენი სისხლი და აფერადე ფიპონზე თვალებიდან ხედა მაგრამ ყურებიდან კიპოვნე გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა და ისეთები დამართე რო ღმერთსაც გააკანკალა ნიძებო რამე პრობლემაა მოდი ჩემთან ამაღამ და თქვენს გვამს სახლის უკან მარტო დამარხა მოდის ნიძა ჰეითერი მოწაკლავა ჩემთან მაგრამ მე ვარ შეიხი და ყლე ვერ წამჭამოს მე მან პირიქით არ შეუსრულდეს ეს ეს შინოდეს ეგმას ამას killing killing haters and motherfucker haters კითხოს ნიძა არის მაგრამ თანაც ვია კიმონო მეტი არის ბაზრო თორე ჩუმა და კიმონო ვერ მიაღწევ ვერაფერს სამდენიც არ უნდა იომო მხოლოდ კარგია კეთდა ცუდი არ გაიგონო ჰეითერი არა ხე მომესალმე შეიხს ამ საღამო შენ სახელზე გავხსნი მხოლოდ кейს მარტოდ მარტო შევამიცის კარგი რომ არ გელის და გადატენი ლეიკეი გაგიგეთ ფეის გადავატარე კატანა გადმოვატარე კატანა ჯერდა ბომბა ჰიროშიმას მე კიდე ნაგასაკს მე არ ვიცი მე ვარ შენი სატანა და შენ უთავ მხედარი ხარ მიწევ შენი კატანა why did that car just try to hit him why That's how the people that you call your brothers really be treating you. They be seeing that you laying out there want to get in. I like this beat. The beat is fire. Shit. Psych. Oh, this is what it look like. This is what Zia and Shelly look like. Okay, that makes sense. Because I'm like, bro, why they showing me some Bruce Lee, Jackie Chan type movie? I'm sorry, that sounded racist. I don't mean to be racist, but you know what I mean, man. Those are the actors that really be moving like that. I see some Bruce Lee, Jackie Chan. But hey, man, Ninja Wars, that was fire. That was fire. Someone needs to be like translating these videos to English for me, bro. Like I need a judge and I can translate videos for me. Like, send me a message on Facebook or hit me on Instagram. Let's get this shit popping. This shit was fire. 10 out of 10. 10 out of fucking 10. That was hard. Hope you guys enjoyed the video. I loved every single song. SFX, I like that song too, but it was just, it's not something I'll listen to again, if that makes sense. Hey. But hey, stay lit, stay safe, subscribe. Roll yourself a nice little blunt today. Get high with it. See you guys in the next video, okay? Let's get it. Okay. I think I drank too much. I think I drink too much. Will you roll me a blunt so I can't cool off?